არ შეგიძლია გაჩუმდე რა. რანაირი თვალები გაქვს? აი მოკლედ. კაი, ცოტა მეც დამიტოვე, მაგდენი შენთვის არ შეიძლება. ესე. წამოგავისერინოთ. წავედით. რა გინდა? ორ წამ დარჩი მანდ რა ბიჭო. რა ძმა, საქმის გარჩევა გინდა? ჰა? ჰა? არა მეთქი რაღაცა პონჩი გადი დროზე აქედან რა. არაფერი წავიდა კაცო. წამო. შენთვის ეს მაქვს. მოდი, წუგო ნახე. ეს რო ჭამო? აა. ეს მოზადვინიერებლად საჭირო. მოდი, რას მიყურებ ბიჭო? წუგა, რა დაემართა, რატო არ მოდის? არა წუგა! გადი. მოკლედ გაიქცა მეგობრებო, ალბათ ის ტიპი მოახერხებდა, ძალიან სწრაფია. და მენეჯერ ეს ჩემი ბრალი არაა, მოვიდა და მპარავდა რაღაცეებს. ეს კანონი უეჭველი უნდა აიკრძალოს. ხო ესეა? აგე, ამანაც კი ითქვა. არ ვიცი რამდენად აიკრძალება ეს კანონი, მაგრამ მოკლედ კანონი დაისჯება, მაგრამ შენი ძაღლი დროებით ციხეში უნდა ჩაისვას. რას ქვია ციხეში? არანაირი ვითარი ციხე, თორე რა? მოკლედ ჩემს ნაცვლად გავიგე რომ ისინი მუშაობდნენ და მათმა თქვეს სამი ცალი ის ემერალდი გეკუთვნის. ხო, მიდი ბანკში და აიღე. ოპაც მეგობრებო. სამი ცალი. და წავალ. აი ესე. 1 2 3. სამი სტაკი ის მაქვს. წამო ეხა სუგა. მოდი. მოდი. ეს არ მოყვარს, მოდი. მოდი. აუ რა. ამ ცუგას მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში ამ საყვარელ ძაღლს რა დავარქვა. კაი, მოდი ეს დავხუროთ. წამოდი ახლა ვიყიდოთ იქ რაღაცეები, რეცხე-როცხეები. და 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 ოპ ნელა აქ და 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 რა საყვარელი ბავშვია და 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 უკაცრავად აქ თქვენ მუშაობთ? მოიცა რა მგონი ვერ გაიგო. ბიჭო რა უცნაური ხალხია ის ეს, სულ გარეთ როგორ არიან? უკაცრავად იქ თქვენ მუშაობთ? აი იქ. ჰა, უკაცრავად იქ თქვენ მუშაობთ? კი, მე მუშაობ იქ, რა გინდა? შეიძლება რკინის ხმალი რა არის? სამი ცალი ემერალდი. გაჩა? კაი, მომეცით ნაჯახი მინდა. მოიცადეთ, სად მიდიხართ? წამო ცუგა, წამო. მალე წავედით, თორე დაღამდა. მოკლედ რა დამახარჯია ტყუილ უბრალოდ. არა, ნაჯახი კაია ესე რომ ურტყა ვინმეს. ცუგი, ხო მოდიხარ? კი, მოდიხარ. წამო მალე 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 წამო. წამო მალე. მოდი. ე! გადი დროზე იქიდან. ეგ არის, ადეგი. მე უბრალოდ წავისვენე რა, წაძინებასაც არ გასცია. კაი, სუგა, დღეს ეხა გაჩნდებიან მონსტრები. აგე? წამო, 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 მონსტრები გავანადგუროთ, წამო. კაი, იმ ტიპს მაღლა უნდა ასვლა. წამო. ქოჩე? მოდი ე მშობი, აი. წვიმამ დაიწყო. მეგობრებო, ესე ცოტა ვიჩეთერებ, რადგან წვიმა არ მოყვარს. აი ესე ჩეთერულად, პროულად. აი ის მელია იყო წინაზე, სხვა ძაღლი უნდა მომეთვინიერებინა და ეს მოუვარდა. აუ. სად წავიდა ეგ მელია? ო, რა საყვარელი ხარ? ვისი ხარ შენო? დამანებე თავი, ა? ჰე. რამე პრობლემები ხო არა გაქვს ჩემ შვილთან რა? კი, მერე? მერე? აი, ჩემი ძაღლია, მოგახტება და გიკამე. აქ ვინმე არის? რა გინდა მან? გამოდი. რა მელაპარაკე, რა გინდა? ეს გუშინ შენ არ იყავი დამახარჯია ამაში ფული? კაი ხო, ერთ ჩანს მოგცემ. ერთ ჩანს მოგცემ და ჩაწი ეგ რაღაცა წყლის. ერთ ჩანს მოგცემ და აიღე შენი რკინის ხმალი. და უკაცრავ შვილთის არ აღებს ოთხი და ოთხი ემერალდი. ოთხი ემერალდი. რა ამბავია? ბარემ შვიდი ემერალდი რა. ოთხი რკინა. აჰა. ტიპი რამდენად ღორია. აჰა, აჰა. აჰა. მოკლედ ამას აქ დავდებ და აი ესე, აი ესე. ესე მის. არა. აი ესე, აი ესე. და ეგ არა, მოკლედ მეგობრებო. ეგ არ რკინის ყველაფერი მაქვს. სუგა. მოდი. აი მას, ეს ცი, ეს ცი, მოდი. ქს, ქს, ეს ცი. ეს ცი გარბის, გარბის მიდი ეს ცი. ეს ცი დავაი, ეს ცი. რანაირი ძაღლი ხარ შენ, ა? ზარმაცო შენ. აი, წამო. წამო თქო მალე. რანაირი დებილი ძაღლი მყავს, რამე. ძლივს მირბის და მორბის იმხელა. კაი. აბა, აბა, მოვინადიროთ. მოდი, მოდი. ესე აა დამარტყა. აა ესე. აი ეგრე, კაი ხარ, კაი ხარ. ბავშვი გამოვა, ბავშვი, ბავშვია გამოვა. წამო, ცუგა. მე დაწერეთ კომენტარებში რა დავარქვა. აი ესე, ჰოპ, ჰოპ. აქ არაფერი არ არის. აუ ნახე, ბავშვიც კი მუშაობს უკვე. წამო. ვაფშე მოგცემ მე შენ წამო. მოდი. აუ ნახე რა სწრაფი ცუგა მყოლია. ხო ხარ შენ კი? იქ რა ხდება, რა შეკრებაა? უკაცრავად რა შეკრება გაქვთ? აა და მერე გვინდა გამოვიდეს და არ გამოდის. ახლა კი შემეშვი. აუ რანაირი ხალხები არიან? აი მაგრამ ესი დაგლიჯე. აი ეგრე მხეცი ხარ. მოდი. მოდი. აი ეგრე ჩემი მხეცი. აი წამო ჭამოთ თორე მშია. მოცა რაო? ბიჭო, გესმის შენ? ხო, მესმის. ვაკანსია გვაქვს რა ციხისთან, ვაკანსია. ხო და შენ გვინდა დაგვემატო, დაგვემატები ციხეში? რავი, კაი, დაგემატებით. მეგობრებო, შეიძლება ხვალ ციხისტი გავხდე. იეს. კაი, მოკლედ მოვა ჩემი ცუგა, ესე. მოდი. ესე და მოკლედ დღეისათვის აბა.